Მე მინდა ძალიან ბევრი რამე ვუთხრა. Ჯერ ეს ერთი ხარ ძალიან თანამედროვე, აქტუალური, ქარიზმატული. Და თქვენ მე ვგრძნობ, რომ თქვენ თავს ხედავთ გარედან და გრძნობთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არტისტისთვის და იტალიელები ამბობენ აქვთ ესეთი გამოთქმა. Animale del palcoscenico, რაც ნიშნავს სცენის ცხოველი. Ანუ თქვენ ეკუთვნით სცენას და წეღან გავიგონე ესეთი კომენტარი, რომ თქვენ როგორც თევზი წყალში, ისე ხარ წყალში. Да мы же ретро сцена зац мале ეს ეგნები და ეს თქვენი ადგილია. Да გილოცავთ.